ზაფონის მოსახლეობა სუბთა და გაფილტრულ წყალს ყოველდღიურად გაუმჯობესებული გრაფიკით მიიღებს. რეგიონული განვითარების მინისტრი და მხარის გუბერნატორი ზესტაფონში მოსახლეობას შეხვდნენ და წყალმომარაგების ჩატარებული სამუშაოების შედეგებს გაესწრნენ. ზესტაფონში წყლის პრობლემა მოსახლეობას ბოლო 30 წელიწადზე აწუხებდა. ამ სამუშაოების შემდეგ მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. ამ რაიონში საჩვენ იმყოფებით, მინაკითხათო სამ დღეში ერთხელ მოდიოდა მხოლოდ 2 საათი წყალი და ჩვენ სულ რაღაც 6-7 თვის განმავლობაში სერიოზულად ვიმუშავეთ ამ მიმართულებით და დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყოველდღე წყალი აქ მოდის. ფაქტურად წყალი არ იყო, არ მოდიოდა არც ერთ უბანში, ან თუ მოდიოდა, მოდიოდა კონკრეტულად ამ უბანში სამ დღეში ერთხელ 2 საათის განმავლობაში. დღეს უკვე გაუმჯობესებულია, რა თქმა უნდა, შედარება არ არის და ხალხმა წამოისუნთქა, იმიტომ რომ ყოველდღიურ გრაფიკზეა გადაყვანილი. ჩვენ გავახანძლებთ გრაფიკებს და სადღაც ავარაუდოთ პროექტ დასრულების შემდეგ. თორმეტ საათიანი წყალმომარაგება ხოლო ჩვენ ასევე ვაგრძელებთ უკვე ამ პროექტის ფარგლებში იმ დავალების შესრულებას 120 საათიანი წყალმომარაგება და ჩვენ ფიქრობთ რომ 2013 წლის მომსკენ უკვე ზესტაფონს პირდებით უწყვეტ წყალმომარაგებას.